მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ამ ვიდეოში ნახავთ ძალიან განსხვავებულ ვიდეოს ჩემს არხზე. აქ იქნება, უნდა გავიაროთ, აი ამის მიხედვით ყველაფერი, აი ამ ერთი ფურცლის მიხედვით ყველაფერი. უბრალოდ უნდა გავიაროთ, წინ წავიდეთ და წავიდეთ. ნახოთ. კაი. ნახოთ აქ რა წერია. მინიშნება. ოთხკუთხე, აი რა გავიგო. ლოგინი. აი ეს. ალბათ ეს ხაზი აი ეს არის ეს. და ეს არის გადაკეტილიო. გასაღები. და მან წერია გასაღებიო. ერთი გასაღები აქიდო. აი ამასთან. გვერდზე იდო არ იმალებოდა. უნდა ვიპოვოთ მეორე. ჭირდება მეორე გასაღებიო. აი, მოვუძებნოთ. არა, მინიშნება გასაღებიო წერია აი აქ. ანუ ლოგინთან, აი აქ. რავი, აბა წავიდეთ. გასაღებით. ან რა მოვუძებნოთ გასაღები. აი აქ აჩვენებს გასაღებს, ხო სადაც ვარ. დამალული იქნება აქ. აი გასაღები, ეს მეორე გასაღები. კაი. კიდე არის რამე მინიშნება აქ? არა. კაი, წავედით და აი აქ უნდა შევიდეთ. კარტები. იპოვე ორიან აგური. აი, კაი. ეხა გვაქვს ორი გასაღები. იმიტომ შეგვიძლია გავხსნათ და გადმოვიდეთ შემდეგ ეტაპზე. ეხა აქ როგორც ეწერა აქ, ეხლა უნდა ვიპოვოთ ორიან აგური. ეს გასაღებები დავიტოვოთ. შეიძლება დაგვჭირდეს. აბა ჯერ 5 შევამოწმოთ. არ დევს. ამდენი კარტია მოპნეული. ორიან აგურს ვიპოვეთ, შემდეგ ეტაპზე გადავალთ ალბათ. ამოვატრიალებ ყველას. აი ორიან აგური ვიპოვეთ. ეხა ვართ შემდეგ ეტაპზე. წავედით აბა, ნახოთ რა გველი შემდეგ ეტაპზე. აგერ ორიან აგური ვიპოვეთ. გადმოვიდით შემდეგ ეტაპზე და აქ არის ესეთი ფურცლები და აი ეს რაღაც საეჭვოა. აქ. კაი, ჯერ თეთრები წავკითხოთ. რომელი გინდა აირჩე? ერთი. აიღე ერთი და პასუხი შეამოწმე. პასუხი შეამოწმე ლურჯს. ანუ ჯერ უნდა ავიღოთ და მერე სწორი პასუხი უნდა შევამოწმოთ. ანუ ბოლო რაუნდია. აი, პირველი წავიკითხოთ. პირველი მოიგება. ანუ ეს რა ვირჩიო მოიგებ. მაგრამ შეიძლება ტყუილი იყოს. ეს არ დაგჭირდება. მოიგებო, ეს არ დაგჭირდებაო. რა ვიცი. მეორე, არც ეს დაგჭირდება. წააგებ. მოიგებ. ეს შეიძლება გამოგადგეს. მეოთხე, ეს აუცილებლად გამოგადგება. მოიგებ. ეს არ არის არც მესამე, არც მეორე, არც პირველი. მოიგებ, თან ვერა. ანუ ეხლა რომ დავფიქრდეთ. შეგვიძლია მოვაძროთ. პირველში მოიგებო წერია, მაგრამ არ დაგჭირდებაო. ბოლო რაუნდია. სწორი უნდა ავიღოთ და მოვიგებთ. თუ სწორი ავიღეთ. მოიგებ, ეს არ დაგჭირდება. ალბათ არ დამჭირდება. მეორე, არც ეს დაგჭირდება და თან წააგებ, აწერია წააგებ. მესამე, მოიგებ, ეს შეიძლება გამოგადგესო. არ გამომადგება ეს ჩემი აზრით. აი ეს არის ყველაზე ისეთი, რომ ანუ მეოთხე. ეს აუცილებლად გამოგადგება. მოიგებ. ანუ ორივე ემთხვევა. მეოთხე. მეხუთე იქით არის. ეს არც მესამეა, არც მეორე. მეხუთეს ვკითხულობ, ანუ არც მესამეა, არც მეორე. დაკავშირებული ალბათ არაფერშია, ანუ აბა ამ თეთრებს გავაკეთეთ. ამოვატრიალოთ. რომელი გინდა? აირჩე ერთი. აიღე ერთი პასუხი გადაამოწმე ლურჯ სკამთან. ეს ორიან აგური. მოიცა მეორე სად იყო? არც ეს დაგჭირდება, წააგებ. მეგონა ორიანი რო იყო რამე კავშირში იქნებოდა. ანუ არ არის ალბათ წააგებო. თუ ამ ლოგიკით მიყვებით, რომ რადგან არც ეს დაგჭირდებაო და წააგებო, მაშინ უნდა ავირჩიოთ 4, რადგან ეს აუცილებლად დაგჭირდება, გამოგადგება, თან მოიგებო. თუ ესეთ ლოგიკით უნდა მივყვეთ, ალბათ ეს უნდა იყოს სწორი პასუხი, მაგრამ დრო გვაქვს და გადავამოწმოთ. გადავამოწმოთ რა ვიფიქროთ. როცა ავარჩევთ უკვე სწორი პასუხიო ნახე ლურჯ სკამთანო. მესამე მაეჭვებს ძალიან რა. მესამე მოიგებო. და შეიძლება გამოგადგესო, შეიძლება. ანუ გამოგადგესო იმას ნიშნავს, რომ მოიგებო რა. პირველი მოიგებ, ეს არ დაგჭირდება. მესამე, მეხუთე. ეს არ არის არც მესამე, არც მეორე, არც პირველი. მივხვდი. მგონი მივხვდი. ეხა ნახე, რას მივხვდი? ეს არის მეხუთე. აი, მეხუთე. შეიძლება ვერ ხედავთ ახლა. მეხუთე. და წერია, ეს არ არის მესამე. ანუ გვეუბნება იმას, რომ არ არის მესამე. ეს არ არის მეორე. პასუხი არ იქნება მეორე. ეს არ არის პირველი. პირველი არ არის. ანუ პასუხი. მოიგებ თან ვერა. ანუ მოიგებ თან ვერა, იმიტომ არის, რომ მოიგებ თუ ანუ გამორიცხავ ამ რიცხვებსო. 5 სართulis ალბათ. და სწორი პასუხი უნდა იყოს ალბათ 4. აი, ჩემი პასუხია 4. გადავამოწმოთ ეხლა. ნახოთ. ალბათ, იცი რა? 4 უნდა იყოს პასუხი რა. ლოგიკურად. აი. ეხლა მივიდეთ ლურჯ სკამთან. აი ესაა ლურჯი სკამი, ალბათ სხვა არ არის. ის არ არის. აი ფურცელი. ჯერ არ ნახოთ. აი ეს არის პასუხი. ჩვენ დავასახელეთ მეოთხე, სად არის მეოთხე? მეოთხე. თან ძალიან ლოგიკურად. აი, 1 2 3. კი, მეოთხეა პასუხი. გავიარეთ. და მოვიგეთ. დღესთვის სულ ეს იყო. არ დაგავით ვიდეოს თუ დალაიქება, არხის გამოწერა და ზარის გააქტიურება. ნახვამდის. Peace.